მიდის შეწამულზე. ეხლა რაც არის მოზიდული, იმას და მოდია სადღაც აქ. Ჩვენ შეიძლება ნახოთ, აქ არის ეხა დამატალა დაგვისივა. ქერზიან, აი დაახლოებით იმაში არის დამალულები, ტოტებზე. ანუ ამას რომ მოხსნით, იმას უკვე ინფორმაცია. ახლა ეს რომ ეწოდება გაიზარდა. თუ კი ასე გაგზელდება ალბათ. ფაროსანს აღარ მოყოლება. ნუ ძრო ძიძი უნდა ყოლა, მაგრამ ამერიკას დღესაც ეძიშო, დავარაგობ, მაგრამ ჩვენ ალბათ მე მაგალითად ჩემ სახში მოაჯერში ვთავ ხამის ამბოჩკას და კეზელზე აფრინდებიან და კლავ იმას არ უშვენ. ალბათ ერთი 5000 მაინც მოყოლო, მეჭი თუ არა მოყოლო. შემცირებული არის, თუმცა სამწუხაროდ ვერ ვიტყვი რომ გადაშენდან რამე, მაგას ვერ ვატყობ ვერანაირად, თუმცა შემცირებული არის ის რაოდენობა, არ არის ყოველ შემთხვევისათვის რაც იყო. ეს კონდა რამოდენიმე შეხვედრა სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, ეს არის იმერეთის რეგიონი, ძირითადად ჩვენ დავეცკათ ტყიბულიდან, ბაღდადში ვიყავით, ვიყავით ქუთაისში, ჩვენ ნახეთ როგორ იყო დაგიდებული ფერომონები. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეხლა ამ ეტაპისთვის ფერომონი იზიდავს უამრავ რაოდენობა მავნებელს, რომელთაც მეორე ცივი შესყურები ჩვენ ვანადგურებთ.